can provide it. Yes. You know, it's, maybe it's saving, but... The amount of rock beaches we could find. Yeah. Yeah. Maybe we should characterize some of the... just following some of the joints to see to what extent the joint is completely sealed. What we're aiming to do is understand the problems scientifically, record the condition and technology of the painting, investigate what's happened to them, their physical history. Unda davat kinot jer ramdgomareobashia es qualifikati chavzerot aghzerot gamoviqliot mizezebi da gzebi tu rogor vaqtiot amis gazmenda konservatsia da zalyan kargia rom chveni megobrebi geologebi chaertnen am protsesshi imitom rom es zegli uqe 8 tselze meti khnisa da zainteresova tu ra geologiuri protsesebi vitardeba ra tanmdevrobit mimdinareobs da rogor vitardeba da ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რისკის შეფასება, რომ შევისწავლოთ ეს მდგომარეობა და ვიცოდეთ თუ რა რისკების ციკაში შეიძლება დავიდეთ. გარდა იმისა, რომ ეს პროექტი ემსახურება ვარცის გადარჩენას და კონსერვაციას, ამავე დროს არანაკლები მნიშვნელობა აქვს, რომ ეს არის აგრეთვე საგანმანათლებლო პროექტი. რადგანაც კურდოს ინსტიტუტი ეს გახავთ უნივერსიტეტის ბაზაზე არსებული და ჩამოსულები არიან როგორც მათი სპეციალისტები, ასევე მათი სტუდენტები და აქაც მონაწილეობას იღებდნენ როგორც ჩვენი სპეციალისტები, ასევე ჩვენი ფაკულტეტის სტუდენტები. ამჟამად ზეგზეგდება მუშაობა, შემდგომში უკვე ეს გაგრძელდება როგორც კურდოს ინსტიტუტის ლაბორატორიაში, ასევე ჩვენი სამხატვრო აკადემიაში. და საბოლოო ჯამში აღდგება ეს ფრესკები. საბოლოო ჯამში რატომაც დავიწყეთ ჩვენ ამის კეთება, ეს არის რომ გადარჩეს ხატვა. და საბოლოო ჯამში თუ გაგრძელდა და იმედია ხელს არაფერი არ შეგვიშლის, ნუ ჩავთვალეთ რომ ვარციის ხატვა გადარჩება.